ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ ახალი წევრების დაკომპლექტებულმა საკრებულოსთან არსებულმა გენდერულმა საკონსულტაციო საბჭომ მორიგი შეხვედრა გამართა. ადგილობრივი გენდერული საჭიროებების კვლევების ანალიზზე საბჭო აქტიურად მუშაობს, იკვეთება პრიორიტეტები, მომზადდება შესაბამისი რეკომენდაციების პაკეტი, რომელიც საკრებულოს გადაეცემა. გენდერული საბჭოები კარგია რომ შეიქმნა, საზოგადოების შემდეგ ინტეგრაციისათვის საზოგადოების ყველა სოციალური ფენის წარმომადგენელ გაცილებით მეტად ექნება შესაძლებლობა ჰქონდეთ ინფორმაცია იყვნენ საზოგადოებრივ ცხოვრებაში ჩართულები, გაიუმჯობესონ თავიანთი ყოფაც, მიიღონ აქტიური მონაწილეობა ქალაქის თვითმმართველობის მუშაობაში და კონტროლის გაუწიოს თუ როგორ მიდის გადაწყვეტილების შესრულება და რამდენად აქტიურად ხორციელდება ის პროგრამები, რომლებიც ქალაქის და საზოგადოების განვითარებისათვის არის საჭირო. რაც შეეხება დღეს ამ ეტაპზე როგორ მუშაობს თავად კომისია, ჩვენ მოგვეწოდა არის რამოდენიმე წინადადება, რომელიც საინტერესო არის, ალბათ შემდეგ საკრებულოს სხდომაზედაც იქნება განხილული. გენდერული საკონსულტაციო საბჭოს წევრები, რომლებიც საკრებულოს დეპუტატები არიან, აქტიურობენ გენდერული საჭიროებების კვლევების ანალიზში. შესაბამისად, იქნება მათი მხარდაჭერა გადაწყვეტილებების მიღების დროსაც. ამ წუთში რეკომენდაციები დასრულებული არ არის, საბჭოს ჯერ არ მიუღია, მუშაობა გრძელდება კვლავაც. ამდენად არის რამდენიმე პუნქტი სადაო, სადაც რეკომენდაციები ცდება ადგილობრივი თვითმმართველობის ფუნქციებს. ამდენად აი ეს ყველაფერი გაიფილტრება და რა თქმა უნდა შემდეგ რაკიმე ერთდროულად ორივე მხარეს წარმოადგენ, ერთის მხრივ ჩართული ვარ აი ამ საბჭოს მუშაობაში, ხოლო მეორეს მხრივ საკრებულოს დეპუტატი გახლავართ, თავისთავად ყველა გონივრულ წამოწყებას ხარს დაუჭერთ და ვეცდებით რომ ზუსტად იმისთვის ავართ მოსული რომ ქალაქის ცხოვრება ცოტათი უკეთესი მაინც გავხადოთ მომავალი სამი წლის განმავლობაში. კვლევების შედეგებზე დაყრდნობით ვლინდება, რომ ძალადობასთან და სოციალურ პრობლემებთან ერთად ხშირია სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში სხვადასხვა სახის პრობლემები. პრიორიტეტები, რა თქმა უნდა, არის გამოკვეთილი და ამ პრიორიტეტებში ერთ-ერთი მთავარი მიმართულება გახლავთ სკოლამდელი აღზრდა, იმიტომ რომ ერთი რომ სკოლამდელი აღზრდაში საკმაოდ იმატა ნაკადმა მოთხოვნამ და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი თემა პედაგოგების გაძლიერება, რათა საფუძველშივე იყოს გათვალისწინებული ის პრინციპები, რასაც ქვია გენდერული თანასწორობა და ჩვენ საუბრობთ რომ ბიუჯეტშიც იყოს ასახული ამ საკითხის მოსაგვარებლად, რათა პედაგოგები გადამზადებული იქნენ და ბავშვებთან მიმართებაში გამოყენებული იქნას ინტერაქტიული მეთოდები. გენდერული საკონსულტაციო საბჭო რეკომენდაციების პაკეტს უახლოვეს მომავალში შეიმუშავებს, რომელიც შემდგომი რეაგირებისთვის საკრებულოს გადაეცემა.